საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს ხუთ ვაკანტურ თანამდებობაზე 60 განაცხადი შევიდა. მათ შორის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკიდან 6 პრეტენდენტია. საბჭოს წევრობის სურვილი გენო გელაძემ უკვე მესამედ გამოთქვა. მასთან ერთად იბრძოლებენ ირმა ზოიძე, ზაზა ფირცხალაიშვილი, ემზარ დიასამიძე, ემზარ პაქსაძე და ბადრი თევზაძე. აჭარის უმაღლესი საბჭოს უმრავლესობის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ რამდენიმე კანდიდატის წარმოდგენა საკონკურსო კომისიას კარგი არჩევანის გაკეთების საშუალებას მისცემს. ალექსანდრე ჩიტიშვილის განცხადებით, თუ კომისია ისევ გენო გელაძეს დაუჭერს მხარს, ეს იქნება ძალიან დიდი შეცდომა. დეპუტატის განმარტებით, მისთვის მნიშვნელოვანია ბორდის დაკომპლექტება შედგეს. Სწორედ ამიტომ საქართველოს პარლამენტის მიერ ორჯერ დაწუნებულ კანდიდატს ის მხარს არ დაუჭერს. საკანონმდებლო ორგანოს ფრაქცია ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ მხარს იმ კანდიდატს დაუჭერენ, ვისი კონცეფციაც მათთვის მისაღები იქნება. შეგახსენებთ, რომ სამეურვეო საბჭოს წევრთა შესარჩევი კონკურსი მეორედ 11 მარტს გამოცხადდა. ორი თვის წინ ჩატარებული კონკურსის შედეგად 9 ვაკანტურ თანამდებობაზე მხოლოდ 4 შეირჩა. მაგრამ პირველად მე თუ კი თქვა დარჩება საქმე ისევ გენო გელაძეზე ვერ დაუჭერ მხარს, მხოლოდ ერთი მოტივის გამო მე მინდა რომ ბორდი დაკომპლექტდეს, თუმცა პარლამენტმა ორჯერ დაიწუნა ეს პიროვნება, ანუ თავის მოტივები აქვს პარლამენტია, ჩვენ მაგას საბჭო ვართ. მე ფიქრობ რომ კიდე ერთჯერ გაგზავნა მისი რომ არა გინდა არ გინდა ეს კაცი მინდა და ისევ არ დაუჭერ მხარი, ბორდი ვერ დაკომპლექტდება, ამიტომ ფიქრობ რომ მე ალბათ სხვა მარჩევანს გავაკეთებ. გენოს დაუპირატესობა ერთადერთი ისაა, რომ გენოს უკვე ორჯერ დაუჭირა მხარი უმაღლესმა საბჭომ, სახალხო საქართველოს პარლამენტმა ჩააგდო, მაგრამ აღსანიშნავია, რომ ისეთი ადამიანები მაშინ გენო ერთადერთი იყო და ალტერნატივა ჩვენთვის. არა, ახლა ალტერნატივა გენოს გამოუჩნდა და ფიქრობ, უნდა ვიბრძოლოთ ამასთან დაკავშირებით. კანდიდატურებს თითქმის ყველას ვიცნობთ, საკმაოდ გამოცდილი სპეციალისტები არიან სხვადასხვა სფეროში. მიგვაჩნია, რომ მათგან ვინც გავა მეორე ტურში, ჩვენ დავაკვირდებით, შევისწავლით და არჩევანს გავაკეთებთ ერთი კრიტერიუმით. ის კანდიდატი იქნება ჩვენ ირჩეული და მხარდაჭერილი, ვინც ჩვენი შეხედულებით და ჩვენი წმენით ყველაზე მეტად გაითვალისწინებს და გამოადგება ჩვენს რეგიონს.